თიტყვის დედა. სხვა კარგი გამიზრდია შვილი. დაინატრებს ის დღემის სანეტავ, პირველად რომ დამიკერა ღილი. როცა წავალ გაიხსენებს მამა, პირველად რომ ნახა უკვე დიდი. კარგია რომ არ გამათა მამა, კარგია რომ ასე კარგად მშიდი. წავალ ჯერა მერე იტყვის ქალი, შესაძლოა დაიყვაროს ცრემლად. ეცოცხლა ყოფილიყო მთვრალი, მთავარია ვიქნებოდით ერთად. მე არ ვიცი რას იფიქრებს შვილი, ალბათ ცუდსა, ალბათ ცოტა კარგსაც. თვითონ ვიცი მოვაკელი ხილი, დავაკლებდი ნაყისაც და მარწყსაც. და სიტყვიან ძმები წავალ როცა, ალბათ იქაც შემფიცებენ ძმობას. ჩემს გარეშე დაიცილება ბოცა, ჩემს ფარეში აყვებიან გრძნობას. იგი ვიცი ვინც დამხვდება იტყვის, მუდამ სძიდა თავის ბედს და წერას. კარგი არ უკეთებია თითქმის, თუ არ ჩავთვლით რაღაც ლექსის წერას. მე მინდა რომ ვუპასუხო ყველას, ქალებს, შვილებს, ჩემი ანებს, მამას. მოერიდონ უსაფუძლო ხელას, არ ვაპირებ მე ჯერ არსად წასვლა.